საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით. ჩვენ ვაგრძელებთ ლექციების კურს საქართველოს ისტორიაში. დღეს ჩვენი თემაა ქრისტიანობის გამოცხადება სახელმწიფო რელიგიად ქართლის სამეფოში. ალბათ ყველას მოგეხსენებათ, ყველა მიცით სკოლაში გავლილი მასალიდან თუ სხვაგან მოსმენილიდან გაგებული გაქვთ, რომ ქრისტიანობის გავრცელება საქართველოში დაკავშირებულია წმინდა ნინოს სახელთან, უბრალოდ სახელმწიფო რელიგიად ქრისტიანობის გამოცხადება. მაგრამ ეს თავისთავად არ გულისხმობს იმას, რომ წმინდა ნინო იყო ქრისტიანობის პირველი მქადაგებელი ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში, და ამაზე არსებობს ისტორიული წყაროები, რომლებიც მეტყველებენ, რომ ქრისტიანობა საქართველოში პირველ და მეორე საუკუნეებშიც, მესამე საუკუნეშიც ძალიან კარგად იცნობდნენ. ბევრი მიმდევარიც ყავდა ამ რელიგიას და წმინდა ნინოს ქადაგების უშუალო შედეგი იყო ის, რომ ქრისტიანობა მიიღო სამეფო კარმა, მიიღო დარბაზმა, მიიღეს დიდებულებმა, მიიღო მოსახლეობის დიდმა ნაწილმა მცხეთაში და არა მარტო მცხეთაში. ქრისტიანობა წმინდა ნინოს ქადაგების შემდეგ და მირიან მეფის მეოხებით გახდა სახელმწიფო სარწმუნოება საქართველოში. მაგრამ დაუბრუნდა ცოტა უფრო ადრეულ ეპოქას, კერძოდ პირველ საუკუნეს, ქრისტეს ჯვარცმის, შემდეგ მისი ამაღლების პერიოდს და შემდეგ 50 დღეს, სულთმოფენის დღეს, როდესაც მოციქულებს ეუწყათ, რომ მათ უნდა იქადაგონ ქრისტიანობა სოფლიოს სხვადასხვა კუთხეებში. ქართული საეკლესიო ტრადიციით, როდესაც მოციქულებმა წილი იყარეს თუ ვის სად უნდა ექადაგა ქრისტიანობა, საქართველოს საქადაგებლად წილად ხვდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს, დედა მარიამს. ამაზე ჩვენ მოგვითხრობს ჩვენი ქართული საისტორიო წყარო, კერძოდ ლეონტი მროველის თხზულება, და მე თქვენ წაგიკითხავთ ძალიან მოკლე ამონარიც, ვინაიდან იქიდან ცხადი ხდება, რომ საქართველო ღვთისმშობლის წილხვედრია, მაგრამ საქართველოში საქადაგებლად მოდის ქრისტეს ერთ-ერთი მოციქული. ამ მოციქულზე შემდეგ გესაუბრებით. შემდგომათ ამაღლებისა უფლისა, წერია ლეონტი მროველთან, რაჟანს წილ იგდეს მოციქულთა, მაშინ ყოვლადწმიდას ღვთისმშობელს და წილად ხვდა მოქცევად ქვეყანა საქართველოსა. და ჩვენებით ეჩვენა მას ძე მისი უფალი ჩვენი და რქუა. დედაო ჩემო, არა უგულებელყო ერი იგი საზეპირო უფროს ყოველთან ეთესავთა მეოხებითა შენითა მათვის. ხოლო შენ წარავლინე პირველწოდებული ანდრია ნაწილსა მას შენ სახვედრებულსა და თანაც არატანე ხატი შენი ვითარიცა პირსა შენსა დადებითა გამოისახოს. და შენ წილ ხატი იგი შენი მკვიდრობდეს მცველად მათთა უკუნითი უკუნისამდე. აი ეს ტექსტი ჩვენ გვეუბნება, რომ საქართველო, იბერია წილად ხვდა საქადაგებლად ღვთისმშობელს, მაგრამ მას გამოეცხადა უფალი იესო ქრისტე, რომელმაც უთხრა, რომ მის მაგივრად საქადაგებლად წასულიყო ანდრია პირველწოდებული, ქრისტეს ერთ-ერთი მოწაფე, და თან წარეტანა მას, ანუ თან წაეღო ხატი, რომელიც ფიცარზე გამოისახებოდა. ასეთ ხატს ყოველთვის ხელთუქმნელი ხატი ქვია. და მართლაც ასე ხდება. ღვთისმშობელი ეუბნება ანდრია პირველწოდებულს. შვილო ანდრია, დიდად უჩანს სულსა ჩემსა, რომელ ქვეყანასა მას ნაწილსა ჩემსა არაქადაგებულარ სახელი ძისა ჩემისა. ოდეს წარმემართე ქადაგებად ძისა ჩემისა ქვეყანასა მას, წილად ჩემდა ხვედრებულსა, მაშინ გავომესხადა სახიერი ძე ჩემი და ღმერთი და მიბძანა, რათა შენ წარხვიდე და წარუსვენო სახე ჩემი და სახიერისა ძისა ჩემისა ქვეყანასა ჩემდა წილხვდომილსა, რათა მე ვიყო განგებელ ცხოვრებისა მათისა, ხელი აღუპრა და შევეწიო მათ და არავინ მტერთაგანი ძლეექვნეს მათ. აი ასეთ დარიგებას აძლევს ღვთისმშობელი
ქართული წყაროს მიხედვით ანდრია პირველწოდებულს, რომელიც შემდეგ სიხარულით ასრულებს ღვთისმშობლის დავალებას და მოდის საქართველოში და ქადაგებს ქრისტიანობას. მაგრამ ეს არის ქართული წყარო, ქართული საეკლესიო, ქართული ეროვნული ტრადიცია. ანდრია პირველწოდებულის საქართველოში მოსვლაზე და მის ქადაგებაზე მეტყველებენ არა მარტო ქართული წყაროები, ამაზე დაცულია ცნობები დაწყებული ორიგენედან, უძველესი მწერლიდან, ეპიფანე კონსტანტინოპოლელს, ნიკიტა პაფლაგონელს, ძალიან ბევრ უცხოელ ავტორს აქვს დაცული ცნობა იმის შესახებ, რომ ანდრია პირველწოდებულმა საქართველოში იქადაგა, რომ მასთან ერთად მისი მესამე მოგზაურობისა საქართველოში იქადაგა კიდევ ორმა მოციქულმა, სიმეონ კანანელმა, რომელიც საქართველოშია დაგზავნული ანაკოფიასთან, დღევანდელი აფხაზეთის ტერიტორიაზე, მეორე მოციქულმა მატათამ, რომელიც ასევე საქართველოს ტერიტორიაზე დაგზავნული აფსაროსის, დღევანდელი გონიოს ციხის ტერიტორიაზე. სხვა წყაროებში, სირიულ, ბერძნულ წყაროებში ხვდება ცნობები, რომ საქართველოში სხვა მოციქულებმაც იქადაგეს, ყოველ შემთხვევაში საქართველოს რაღაც ნაწილებში, თადეოზმა, თომა მოციქულმა, მოციქულმა ბართლომემ, აქედან გამომდინარე და ამის გამო არის საქართველოს ეკლესია, სამოციქულო ეკლესია, ანუ ეკლესია იმ ქვეყნისა, სადაც იქადაგეს მოციქულებმა. ანდრია პირველწოდებულის შემოსვლა საქართველოში, მისი გეოგრაფიული მარშრუტი თუ გნებავთ, ყველასათვის არის ცნობილი, ისევ და ისევ ვიმეორებ ის უცხოელ ავტორებთანაც არის აღწერილი. ის შემოდის ტრაპეზუნდის მხრიდან, ტრაპეზუნდი სამეგრელო სოფლად არის დასახელებული სოთაშორის ბერძენ ავტორებთან, შემოდის აჭარის მხრიდან, გადმოივლის დიდ აჭარას, შემოდის ოზრხეში, ოზრხე ეს არის დღევანდელი ახალციხის რაიონი აბასთუმნის მხარე, ჩადის აწყურში, იქ ქადაგებს ქრისტიანობას, აწყური ანუ ყოფილი სოსანგეთი, სადაც მან რამდენიმე სასწაული ჩაიდინა, ყოველ შემთხვევაში აღწერილია მისი სასწაულები, რომელმაც არ წუნა იქაურ მოსახლეობას ქრისტეს ჯული. აქ ანდრია პირველწოდებული ტოვებს იმ ხატის ასლს, რომელიც მას თან წამოუღია, ღვთისმშობლის ხელთუქმნელ ხატს. შემდეგ მიემართება ოსეთის ქვეყანაში, იქიდან ბრუნდება საქართველოში, გადადის აფხაზეთში, ჯიქეთში, ჯიქეთიდან გადადის ჩრდილოეთ კავკასიის გავლით დნეპრისპირეთში, შემდეგ ბრუნდება და კვლავ შემოდის საქართველოში მეორედ, ოღონდ საქართველოს სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში, ტრაპეზონის მხარეში. გადის კიდევ რამდენიმე წელიწადი და ანდრია პირველწოდებული მესამედ მოდის საქართველოში უკვე სიმეონ კანანელთან და მატათასთან ერთად. ვიმეორებ, ყველა ეს ცნობა არის დაცული არა მარტო ქართულ წყაროებში, არამედ უცხოელ ავტორებთანაც. ამდენად ანდრია პირველწოდებულის ქადაგება დღეს მეცნიერთა მიერ ეჭვის ქვეშ არ დგება. მაგრამ ჩვენ არ უნდა დავიწყოთ ანდრია მოციქულითაც. საქმე იმაშია, რომ ქართული საეკლესიო ტრადიციით საქართველოში ინახება ერთ-ერთი ყველაზე დიდი სიწმინდე ქრისტიანობისა, კვართი უფლისა. ეს ამბავიც ალბათ თქვენ ყველას გაგონილი გაქვთ, თუ როგორ დაესწრნა საქართველოდან წასული აქ მცხოვრები ხურიანი, ანუ ებრაელნი, ქრისტეს ჯვარცმას, როგორ ინაწილებდნენ შემდეგ ქრისტეს სამოს და როგორ ერგო საქართველოდან წასულ ებრაელს ელიოს ქრისტეს კვართი, როგორ ჩამოაბრძანა მან ეს კვართი საქართველოში, როგორ მიიღო მისგან ეს კვართი მისმა დამ სიდონიამ, რომელიც იქვე გარდაიცვალა და მასთან ერთად კვართი დაიმარხა სამეფო ბაღში მცხეთაში, იქ სადაც დღეს დგას სვეტიცხოვლის ტაძარი. საქართველოს მიწა იცავდა და დღემდე იცავს აი ამ ერთ-ერთ ყველაზე დიდ ვიმეორებ სიწმინდეს ქრისტიანობაში. აქედან გამომდინარე, წმინდა ნინოს შემოსვლის დროისათვის საქართველო სახელმწიფოებრივად არ იყო გაქრისტიანებული. მაშინ ქრისტიანობა პრაქტიკულად არც ერთ ქვეყანაში არ იყო სახელმწიფო რელიგია. პირიქით, რომის იმპერიაში ქრისტიანთა დევნა იყო. ასეთივე დევნა ექნებოდა ქრისტიანობას, რასაკრებელია საქართველოში, წარმართი მეფეებისგან.
მაგრამ ის რომ საქართველოში ქრისტიანობა მკვიდრდებოდა პირველ საუკუნეშიც, მეორეშიც და მესამეშიც, ამის დასტურია არამხოლოდ წერილობითი წყაროები, არამხოლოდ მოწმობა იმისა, რომ ანდრია პირველწოდებულმა საქართველოში ხადაგა, არამედ არქეოლოგიური გათხრების შედეგად მოპოვებული მასალა, რომელიც უტყუარი ფაქტია იმასთან დაკავშირებით, რომ პირველ მეორე საუკუნეებში, ყოველ შემთხვევაში მეორე საუკუნეში უკვე ნამდვილად ჩვენ საქართველოში გვხვდება სამარხები, სადაც ადამიანები ქრისტიანული წესით, ქრისტიანული სიმბოლიკით არიან დაკრძალულები. წმინდა ნინო საქართველოში შემოდის, როგორც ჩანს, 303 წელს. საქმე იმაშია, რომ ეს თარიღი ისტორიკოსებმა მიიღეს იმდენად, რამდენადაც 303-305 წლები, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი დევნა ქრისტიანებისა რომის იმპერიაში. ერთ-ერთი ყველაზე გამძინვარებული ბრძოლა ქრისტიანთა წინააღმდეგ დაწყებული იმპერატორ დიოკლეტიანეს დროს. ამ დროს რომის იმპერია დატოვა ბევრმა ქრისტიანმა. და ფიქრობენ, რომ კაპადოკიელმა ნინომ, რომელიც იმ დროს რომში იმყოფებოდა, სწორედ ამ პერიოდში დატოვა რომის იმპერია. ვინ იყო ნინო? ჩვენ ვიცით მის წარმოშობაზე, რომ ის დაიბადა კაპადოკიაში, წარმოშობით იყო კაპადოკიელი. კაპადოკია, ეს არის მცირე აზიაში პროვინცია, დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე. მისი მამა იყო ზაბულონი, რომის სამხედრო სამსახურში მყოფი. მისი დედა იყო სოსანა, იერუსალიმის პატრიარქის და, როგორც წყაროებშია ნათქვამი. ზაბულონს სხვადასხვა ძალიან დიდი დამსახურება მიუძღვის ბრანჩთა, ანუ შემდეგ დროინდელ ფრანკთა დაქრისტიანებაში. ეს იყო მორწმუნე ადამიანი, ისევე როგორც მისი და სოსანა. ქართში ქრისტიანობის არსებობა. სავსები შესაძლებელია, რომ ქრისტიან სასულიერო პირთაც არსებობა პირველ საუკუნეში ანდრია პირველწოდებულის შემდეგ. სულებით არნიშნავს იმას, რომ ქართლის სახელმწიფოებრიოდ დაქრისტიანდა, რომ საქართველოში ქრისტიანობა გამოაცხადეს სახელმწიფო ოფიციალურ რელიგიად. ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება დაკავშირებულია სწორედ ქართველთა გამანათლების, წმინდა ნინოს სახელთან, ქართველთა მეფის მირიანის სახელთან. ეს ის პერიოდია, როდესაც ქრისტიანობა უკვე ძალას იკრებს და პრაქტიკურად ნახევრად ოფიციალური სარწმუნოება ხდება რომის იმპერიაში, იმპერატორ კონსტანტინეს მოღვაწეობის, მისი მოქმედების წყალობით. კონსტანტინე პირველი დიდი იმპერატორი რომისა იყო პირველი ხელისუფალი, რომელმაც პრაქტიკულად თავისუფლება მისცა ქრისტიანს მათი კულტსახურებისათვის. რომლებმაც შემდეგ უკვე შეძლეს თავისუფლად ღვთისმსახურება, 318 წელს საერთოდ ქრისტიანული ეკლესია იურიდიულ პირად დღევანდელი დრო ვთქვათ გამოცხადდა რომის იმპერიაში, მას მიეცა საკუთრების უფლება, რაც მანამდე მას არ ჰქონდა, შეწყდა მათი დევნა ქრისტიანთა, თუმცა ბოლომდე არა, 324 წლამდე აქა იქ რომის იმპერიაში ქრისტიანთა დევნა მაინც გრძელდებოდა. მაგრამ აი სწორედ კონსტანტინეს გამეფებამდე რომის იმპერიაში იყო ერთ-ერთი ყველაზე შავბნელი პერიოდი ქრისტიანთა ისტორიისა. 303-305 წლებზე მოდის ერთ-ერთი ყველაზე დიდი დევნა, ძინვარე ბრძოლა ქრისტიანების წინამდე იმპერატორ დიოკლეტიანეს დროს და წმინდა ნინო სწორედ აი ამ წლებში წამოსულად მიაჩნია საქართველოში. წმინდა ნინო წარმოშობით კაპადოკიელი იყო, კაპადოკია მცირე აზიაში, დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე. ის დაიბადა მორწმუნე ქრისტიანთა ოჯახში, მამამისი ზაბულონი იყო რომის სამხედრო პირი, რომის ჯარის, რომის არმიის, რომელმაც მიიღო მონაწილეობა ბრანჩთა წინააღმდეგ ბრძოლაში, ბრანჯები იგივე ფრანგები, და მას მიუძღვის წვლილი სწორედ ბრანჯების მოქცევაში, მათ გაქრისტიანებაში. ასეა ყოველ შემთხვევაში ეს ყველაფერი მოთხრობილი წმინდა ნინოს ცხოვრებაში. ნინოს დედა სოსანა ასევე კეთილმორწმუნე ქრისტიანთა ოჯახიდან იყო. 12 წლის იყო წმინდა ნინო, როდესაც მისი მშობლები ქრისტეს შეუდგნენ, ეკლესიური ცხოვრება დაიწყეს, მით უმეტეს რომ სოსანას ძმა
ქართული წყაროების მიხედვით იყო იმ დროს იერუსალიმის ეპისკოპოსი, პატრიარქი როგორც ქართულ წყაროში ნათქვამი. აი წმინდა ნინო ასეთ ოჯახში აღიზარდა. და როდესაც წმინდა ნინომ გადაწყვიტა, რომ მას ექადაგა ქრისტიანობა, როდესაც მან გადაწყვიტა, რომ შეზგომოდა ქრისტეს გზას, რომ მისი ნათელი მოეფინა სხვა ქვეყნებისთვის, პირველ ყოვლისა რასაკვირველია მის წინაშე დადგა იბერია, იმიტომ რომ მან იცოდა ჯერ კიდევ იერუსალიმში ყოფნის პერიოდიდან, რომ არის ქვეყანა იბერია, ქართლი, სადაც დაფლულია და სადაც შენახულია ქრისტიანთა ერთ-ერთი უპირველესი და უმთავრესი სიწმინდე კვართი უფლისა. და წმინდა ნინო მოდის სწორედ იმ ქვეყანაში, სადაც არის კვართი უფლისა. წმინდა ნინო შემოდის სამხრეთ-დასავლეთ საქართველოდან. ფარავნის ტბა არის პირველი ადგილი, სადაც წმინდა ნინო ჩერდება. შემდეგ ის მოდის ქართლში. ცხეთაში დამკვიდრებული წმინდა ნინო იწყებს ქრისტიანობის ქადაგებას მალულად. იწყებს ლოცვას, მხურვალე ლოცვას, ვედრებას ქართველთა გაქრისტიანებისთვის. ბევრ თავის მიმდევარს კურნავს, ცოტა შორის მათ შორის არის დედოფალი ნანა, შემდეგში წმინდა ნანა ჩერაცხული, პირველი ქრისტიანი დედოფალი ნანა, რომელმაც იწამა ქრისტე. თუმცა მეფე მირიანი წინააღმდეგი იყო ახალი რჯულის მიღებაზე. შემდეგ ხდება სასწაული. თხოთის მთაზე სანადიროდ წასულ მირიანს თვალთ უბნელდება, ის უკან გზას ვეღარ გამოაგნებს, ეხვეწება თავის ღმერთებს, უპირველეს ღმერთს არმას, რომ მან დაუბრუნოს მას სინათლე, მაგრამ არაფერი არ იცვლება. ბოლოს მირიანს გაახსენდება ნინოს ღმერთი ქრისტე და მას შეავედრებს საკუთარ თავს და თხოვს, რომ ამიხილე თვალები და მე მივიღებ შენს ჯულს და გიწამებ შენ, და მართლაც მას აეხილება თვალები. ამით გახარებული, ამით აღფრთოვანებული მირიანი ბრუნდება მცხეთაში, ის ხვდება წმინდა ნინოს, იღებს ქრისტიანობას, იქვე გასცემს ბრძანებას, რომ ნინოს გეგმით შემოშავებული ტაზარი ააგო სამეფო ბაღში, იმ ადგილზე, სადაც კვართია დაფლული. შემდეგ ქართველი ელჩები მიდიან, მირიანის ელჩები მიდიან რომის იმპერატორთან, კონსტანტინესთან, თხოვენ მას სასულიერო პირების გამოგზავნას, რასაც კონსტანტინე სიხარულით ასრულებს. აგზავნის საქართველოში ეპისკოპოს იოანეს, მასთან ერთად მღვდლებსა და დიაკვნებს, და აი ასე ეყრება საფუძველი ქართულ ქრისტიანულ ეკლესიას. როდის მოხდა ეს ყველაფერი? ქართული ისტორიული წყაროებით ძნელია ზუსტი თარიღის დადგენა, მაგრამ ბევრი იმ დროს მსოფლიო ისტორიაში მომხდარი ფაქტი, საქართველოში მომხდარი ფაქტების შეჯერებით, უკვე ცნობილი თარიღების გამოყენებით ხერხდება დაახლოებითი თარიღის დადგენა ქართლის გაქრისტიანებისა. მაგრამ ჩვენ ერთი რამ უნდა ვიცოდეთ. ერთია მეფე მირიანის მიერ ქრისტიანობის მიღება, წმინდა ნანას მიერ ქრისტიანობის მიღება, თუნდაც დიდი რაოდენობის მიერ, ხალხის დიდი რაოდენობის მიერ აღიარება ქრისტიანობისა, მაგრამ სულ სხვა განათვლა ამ ხალხისა, მონათვლა, რაც სასულიერო პირების გარეშე არ ხდება. ანუ სასულიერო პირების ჩამოსვლა ნიშნავს უკვე ქრისტიანული ეკლესიის ორგანიზებას, ქრისტიანული სტრუქტურების ჩამოყალიბებას. აი ამ თარიღებზე ასკთა სხვადასხვაობა იყო ყოველთვის ქართულ ისტორიოგრაფიაში, თუმცა დღეს ისტორიკოსები შეთანხმდნენ, რომ მირიანის მოქცევა, მის მიერ ქრისტეს აღიარება, ეს არის დაახლოებით 318-320 წლები, აი ეს შუალედი, და სასულიერო პირების საქართველოში მოსვლა და ქართული ქრისტიანული ეკლესიის ჩამოყალიბება, სტრუქტურული ჩამოყალიბება, დაახლოებით 324-326 წლების მოვლენა უნდა იყოს. ცოტა შორის იგივეს გვეუბნებიან ჩვენ არა მარტო ქართული წყაროები, არამედ ბერძენი ავტორებით. ქართველთა გაქრისტიანებაზე ჩვენ არა მარტო ქართული წყარო გვაქვს შემონახული, არა მარტო მოქცევაი ქართლისაი მოგვითხრობს ამის შესახებ, არა მარტო ქართლის ცხოვრებაში ლეონ ტიმროველი, არა მარტო წმინდა ნინოს ცხოვრება, არამედ ძალიან საინტერესოა, რომ ბერძენი რომაელი ავტორები, გელასი კესარიელი, რუფინუსი, სოკრატე, თეოდორიტე კვირელი, სოზომენე, ყველანი ესენი
ეყნობიან გელასი კესარიელს, ეყნობიან რუფინუს და საინტერესოა რომ გელასი კესარიელის ინფორმატორი საქართველოში მოხდარ ამბებზე, საქართველოში ქრისტიანობის გამარჯვებაზე არის ვინმე ბაკური, ქართველი უფლისწული, ესე იგი საქართველოს სამეფო სახლის წევრი და ისტორიკოსები მივიდნენ იმ დასკვნამდე რომ ვინაიდან წმინდა ნინოს ცხოვრებაში მოთხრობილი ქართლის გაქრისტიანების ამბავი ძალიან ემთხვევა პრაქტიკულად მსგავსია გელასი კესარიელის მიერ მოთხრობილი ქართლის გაქრისტიანების ამბისა და რუფინუსის მიერ მოთხრობილი ამბებისა ცხადია რომ ბაკური რომელიც მოუთხრობდა მათ ქართლის გაქრისტიანების შესახებ მათ ეუბნებოდა ყველაფერ ამას რაღაცა წყაროზე დაყრნობით. ეს ნიშნავს იმას, რომ უკვე წმინდა ნინოს სიცოცხლეშივე, ან ძალიან მალე მის შემდეგ საქართველოში შეიქმნა ლიტერატურული ფორმა შეიძინა წმინდა ნინოს ცხოვრებისა და ქართლის გაქრისტიანების ამბავმა. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ქართლის გაქრისტიანებაზე 318-326 წლებს შორის გაქრისტიანებაზე შეიძლება თქვათ არასწორი იყოს ეს ფორმულირება ქართლში ქრისტიანობის გასახელმწიფოებრიობაზე უფრო მეტად ალბათ ვიდრე გაქრისტიანებაზე. გაქრისტიანება მე უკვე მოგახსენეთ პირველი საუკუნიდან იწყება და დაკავშირებულია წმინდა მოციქულების ანდრიას, სვიმეონის, მატათას, თადეოზის, ბართლომეს და თომას სახელებთან. წმინდა ნინო ქართველთა გამანათლებელი, მეორე მქადაგებელი ქრისტიანობისა საქართველოში, წმინდა ნანა და მირიანი ის პირები, რომლებმაც ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად გამოაცხადეს. ეს იყო უზარმაზარი მნიშვნელობის მოვლენა საქართველოს ისტორიაში, ეს იყო შეცვლა იდეოლოგიისა, ეს იყო შეცვლა მსოფლმხედველობისა იმ დროიდან მოყოლებული საქართველო დღემდე მტკიცედ იცავდა თავის ქრისტიანობას და უხდებოდა საუკუნების განმავლობაში ბრძოლა უცხოელ დამპყრობთა წინააღმდეგ სწორედ ამ ნიშნით ქრისტიანობის მართლმადიდებლობის შენარჩუნების და გადარჩენის მიზნით. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.